მოიცავს, ამაზე უკვე ვცვლად ჩემი გადაცემის სტუმრები ისაუბრებენ, ბელა, შალამბერიძე და გვანცა, თოთაძე, პროგრამის კოორდინატორები. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გადაცემაში სტუმრად ახართ და ვისაუბრებთ იმ პროგრამაზე, რომელიც განათლების თემას ეხება, რამდენადაც მე ვიცი და კონკრეტულად რას მოიცავს, უკვე თქვენ დააუხსნათ მაყურებლებს. მოგესალმებით. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი ვორდვიჟენთან ერთად ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს პროექტ ახალგაზრდები უკეთესი განათლებისთვის და ასეთ ერთ-ერთი პროგრამა იყო ადვოკატირების პროგრამა, რომელსაც რიგთოქანთან ერთად ახორციელებთ ფიზმატის 51 საჯარო სკოლაში და რას მოიცავს დეტალურად ეს პროგრამა, გვანცა ისაუბრებს. დიახ, პროექტის ფარგლებში პირველში მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის, მივესალმებით ტელემაყურებელს. პროექტი ადვოკატირების კამპანია ხორციელდება საქართველოს რამდენიმე რეგიონში, მათ შორის იმერეთში. იმერეთში რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ დაიწყო ადვოკატირების კამპანიაში ჩართვა იმისთვის, რომ ახალგაზრდებს უკეთესი განათლებისთვის რაღაცა პერსპექტივები და შესაძლებლობები დავანახოთ. შესაბამისად, ჩვენი იდეა კონკრეტულად ჯადოსნური წრე, რაც მოიცავს, ეს არის ორთვიანი ასე ვთქვათ, სრული სამუშაო პროცესი და შევდივართ ერთ სკოლაში, ეს არის ფიზიკა-მათემატიკური სკოლა, სადაც 7 სკოლის მოსავალს 7 მშობელს შევარჩევთ პროექტში მონაწილეობისთვის აუცილებელი აპლიკაცია შეავსოს. აპლიკაციაში ორი ძირითადი კითხვა, რომელიც ვაქცევთ ყურადღებას, ეს არის რეკომენდაციები და დასაბუთებული მოსაზრება თუ როგორ ფიქრობს და რას ფიქრობს, რა უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ უკეთესი განათლება მიიღოს ახალგაზრდამ და რა არის საჭირო იმისთვის, რომ განათლების სისტემაში ცვლილებები წამოვიდეს ახალგაზრდების სკოლის მოსავლების სასარგებლოდ, განათლების ამავლის კვალიფიკაციის კუთხით. ამ ორ კითხვას ვაქცევთ ძალიან დიდ ყურადღებას. რეკომენდაციებისა და უბრალოდ აპლიკაციების მიღების შემდეგ შეიძლება 7 მოსწავლე, ეხლა მიმდინარეობს აპლიკაციების მიღება, შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მოგწეროს და შემოვიდეს სოციალურ ქსელში Facebook-ი, სადაც ქართული შრიფტით შეიძლება ნახონ ჯადოსნური წრე, როგორც ეხლა ეკრანებზე ჩანს. ნახოს და ყველანაირი დეტალური ინფორმაცია დევს ამ Facebook გვერდზე. შესაბამისად, აპლიკაცია, რომელიც უნდა შეავსონ, არის ამ სოციალურ ქსელში, ასე ვთქვათ, გავრცელებული. ან დავიკავშირდნენ და პირადად საუბრის დონეზე აპლიკაციას შევავსებინებთ და ისე განვაგრძობთ მოქმედებას. აპლიკაციის შევსების შედეგად გადაირჩევა ასე ვთქვათ 7 მოსწავლე 7 მშობელი, ჩამოყალიბდება 14 კაციანი ჯგუფი და დაიწყება ვორქშოპების ჩატარება. ვორქშოპები ჩატარდება 8 თემაზე. მათ შორის არის ბავშვთა უფლებების კონვენცია, მათ შორის არის ადვოკატირების კამპანიის წარმართვის მეთოდები და ხერხები, მათ შორის არის რას ნიშნავს იყო აქტიური მოქალაქე და ამ 8 ასე ვთქვათ თემას, როდესაც კი დავუფარავთ, ამის შემდეგ უკვე ჩატარდება სპეციალური ერთი გაფართოებული შეხვედრა, სადაც 14 ადამიანთან ერთად მოწვეული ტრენერები, რომელიც იქნება ჩვენი მხრიდან, დაწერენ და შეიმუშავებენ ტრენინგ მოდულებს ორ კონკრეტულ თემაზე და ამ ორი თემის ირგვლივ შემდეგ მივდივართ 14 საჯარო სკოლაში და ჩავატარებთ 14 საჯარო სკოლაში შეხვედრებს, ეს იქნება 2 საათიანი მაქსიმუმ შეხვედრები. თავარი არის აქ ის, რომ ჯადოსნური წრის მონაწილეები, ერთი მშობელი, ერთი სკოლის მოსწავლე ერთობლივად გამართავს ამ შეხვედრებს. ეს იქნება მთელი ერთთვიანი ციკლი უკვე შეხვედრებისა, შევეცდებით მინიმუმ 14 საჯარო სკოლა ავსვათ და დავუყაროთ ეს გეგმაში, რაც დროიდან გამომდინარე შესაძლებელი იქნება, იმის მიხედვით ვიმოქმედებთ. ჩვენი მიზანია ჯადოსნური წრე გაიზარდოს. ამ ჯადოსნური წრის, ესე ვთქვათ, 2 თვის შემდეგ ამ ჯადოსნური წრის ჯგუფში იყოს ყველა ის დაინტერესებული ადამიანი, მშობელი, პოტენციური მშობელი უკვე მოსწავლე, რომელსაც აქვს ხედვები, სურს შეცვალოს რაღაცები სასწავლო პროცესებში თუნდაც, ან წარმოუდგენია, რომ აი ეს მეთოდი, ეს ხერხი, ეს მიმართულება იქნება უკეთესი, თუ დაინერგება, გაკეთდება და ასე შემდეგ. აქ არ არის მხოლოდ საუბარი სკოლის დონეზე, აქ არის საუბარი განათლების სამინისტროს დონეზე. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ რადგან ჩავერთეთ ამ კამპანიაში და ვთქვით, რომ ჩვენ ვართ ამ კამპანიის მონაწილეები და 3 თვის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ჩვენი პარტნიორების ქვეშ მათი თანადაფინანსებით ვაკეთებთ და დაფინანსებით ვაკეთებთ ამ პროგრამას. 3 თვის შემდეგ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან ორგანიზაციაში ძალიან ბევრი არასრულწლოვანი არის სკოლის მოსწავლე, მე-9, მე-10, მე-11, მე-12 კლასის მოსწავლეები და ჩვენ ზუსტად ვიცით რა გამოწვევები დგას
მათგან გამომდინარე, მათ რა ხედვები აქვს და გამომდინარე აქედან ჩვენ ვიღებთ ჩვენს თავზე იმ ვალდებულებასაც, რომ კონკრეტულად ჩვენ აქამდეც ვმუშაობდით რაღაც საკითხების მიმართულებით, მაგრამ ახლა კონკრეტულად ახალგაზრდები უკეთესი განათლებისთვის ამის ქვეშ ჯადოსნური წრის მონაწილეების წრეები და გავზარდოთ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია უკვე დეკემბრის დასაწყისიდან შემოგვიერთდეს, ხოლო მანამდე თუ არის ესე ვთქვათ მისი შვილი ფიზიკა-მათემატიკის სკოლის მოსწავლე ან ადამიანი, რომელიც ახლა გვისმენს და არის ფიზიკა-მათემატიკის სკოლის მოსწავლე, 14 კაციან ჯგუფში ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ ხალხს შეუძლია ყოფნა. თუმცა მივიღებთ აუცილებლად ასევე დაინტერესებებს იმ მშობლებისგან და იმ სკოლის მოსწავლეებისგან, ვისაც სურს რომ შეხება ჰქონდეს ამ ხალხთან და ჩვენი მხრიდან რაც შეგვიძლია არის ის, რომ ტრენინგების გავლის შემდეგ შევიდეთ იმ სკოლაში, რომლის სკოლის მშობელია ბავშვი მოსწავლე მოგწერს, რომ აი დავინტერესდი და თუ შეიძლება ჩვენთანაც შემოხვიდეთ, ჩვენ აუცილებლად შევდით. ეს იქნება სტარტი, ამაზე ძალიან დიდი იმედებს ავამყარებთ, საწყისი არის და ორ თვეში ხვდებით, რომ ადვოკატირების კამპანია განათლების უკეთეს განათლებისთვის არ არის ესე ვთქვათ საკმარისი დრო, ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის სტარტი ჩვენთვის. ეს იყო თავისუფლად ვორდვიჟელისა და სამოქალაქო განათლების ინსტიტუტის მიზანიც, რომ ჩაერთოთ არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველა დაინტერესებული პირი, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ ასევე არასამთავრობოების მიღმაც გათვლა და სხვასაც შეეძლო პროექტში მონაწილეობა. ჩაერთოთ იმიტომ, რომ ადვოკატირების კამპანიას მისცემოდა უფრო ფართო სახე და ის ასულიყო ქსელურად ყველა რეგიონში. აქეთ იმერეთი, იქით ქვემო ქართლი კახიდან არის მოიცვა 24 პროექტი დაფინანსდა და 24 რეგიონში, 24 ადგილზე, ესე ვთქვათ, და 24 სკოლაში მიმდინარეობს ამ ყოველთვის განხორციელება. არ არის სრული სურათი, თუმცა საწყის ეტაპზე ეს არის ძალიან კარგი წახალისება ჩვენთვის და ჩემთვის, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის და ჩვენთვის, რომ დავიწყოთ გადავდგათ ნაბიჯები და შემდეგ უკვე ჩვენზე იქნება დამოკიდებული, ჯადოსნური წრის მონაწილეებზე იქნება რა თქმა უნდა დამოკიდებული, როგორ განვაგრძობთ მუშაობას. აი ეს ჯადოსნური წრი რატომ ქვია, რომ აგვიხსნათ, რა მოიაზრება ამაში? 17 ადამიანიდან და უნდა გაფართოვდეს, უნდა მოიცვას რა შეიძლება მეტი ადამიანი და ამ ადამიანებზე რომ ამ წრეზე არის დამოკიდებული, რომ მოახდინოს სასწაულებს. გარდა ამისა, განათლების საკითხები არის. საკითხები, რომელიც ასე ვთქვათ, ჯადოსნურად სჭირდებათ, აუცილებელი არის სკოლის მოსწავლისთვის და სკოლა გაძლევს იმ ჯადოსნურ რაღაცებს, რომელიც მიკოვა მთელი ცხოვრების მანძილზე. ასაკობრივად ეს განსაზღვრულია, ხო? მე-9, მე-11 კლასის მოსწავლეები, ხოლო რაც შეეხება მშობელს, ნებისმიერი კლასის მშობელს შეუძლია ჩაერთოს, მთავარი არის არ არის აუცილებელი მშობელი და შვილი ერთობლივად მონაწილეობდეს, ხო? არ არის აუცილებელი, თუმცა ჩვენ ძალიან გამხარდება თუ დედაშვილი ან მამაშვილი ჩაერთობა პროცესში. საინტერესოა ეს მამაშვილები რამდენად აქტიურად იქნებიან ამ პროცესებში ჩართული, იმიტომ რომ უფრო მეტად დედები მოიაზრებიან როგორც აქტიურ მშობლებად. არის ეს სტერეოტიპი, დავაწყდეთ კიდევაც პროცესში, როდესაც ვამბობ, რომ ეს არის მშობელი, ან მშობელს შეუძლია ჩართვა, რა თქმა უნდა, სქეს არ ვაკონკრეტებ, იმიტომ რომ ჩვენთვის მხრიდან ღია არის, უნდა დედა, უნდა მამა, მაგრამ რატომღაც არის ხო ესეთი მეორე მხრიდან, რომ ანუ დედას როიცავოს ან არ იცავოს, მამაც შეიძლება მოვიაზროთ, ანუ მშობელი არის დედაც და მამაც. შესაბამისად, თუ სრული ექნება მამას ან დედას, ნებისმიერს შეუძლია ჩართოს პროცესებში. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება ჯგუფში ყავდეს გენდერულად დაბალანსებული ხალხი, როგორც სკოლის მოსწავლეების სტატუსის ქვეშ, ასევე მშობლების სტატუსის ქვეშ. ამ შემთხვევაში მე ძალიან მინდა კიდევ ერთხელ გავაკეთო მოწოდება, რადგან ამ მომენტამდე რომ ვთქვა, რომ ამ პროექტმა და ამ მედიამ რაღაცა დიდი ხმაური გამოიწვია სკოლაში არა. ჩვენ ვაკეთეთ ფოკუსირებას 51 საჯარო სკოლაზე. რატომ ამ სკოლაზე? აქცენტს გავაკეთებ ზუსტად ამის განმარტება მინდა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საჯარო სკოლასთან შეხება, უშუალოდ 20-ზე მეტი საჯარო სკოლის მოსწავლე არის ჩვენთან, როგორც მოხალისიანი წევრი. უბრალოდ ავარჩიეთ ფიზიკა-მათემატიკის სკოლა გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ ბელა, რომელიც ახლა დღეს პროექტის კოორდინატორია, ამ პროექტის ფარგლებში, სანამ ეს პროექტის მეორე ეტაპი დაიწყებოდა, იყო ჩართული და მას და თავისი სამუშაო პროცესები ფიზიკა-მათემატიკის სკოლაში, ასევე იყო წყალტუბოს ერთ-ერთი საჯარო სკოლა, სადაც სანამ ამ პროექტით შევიდოდით, მანამდე შესავალი ჰქონდა ამ პროექტს. სამოქალაქო კვლევას ვახორციელებთ ერთი კვირა.
უნივერსიტეტიდან, იგივე კომპანია იყო დაფინანსებელი, სამოქალაქო განათლების ინსტიტუტი და ვურდვიჟენი და ეს ერთგვარი გაგრძელებაც იყო და გვინდოდა რომ ანუ ამ სკოლებში რომელშიც უკვე თანამშრომლობა ქონდა გაფორმებული და ვიცნობდით უყოლას, გაგვეხორციელებია ამ სკოლაში. ეს ერთი მიზეზი ქონდა ძალიან მყარი და მთავარი. მეორე მიზეზი ის იყო, რომ ჩვენთან პროგრამებში უმრავლესობა ვინც არის დაფიქსირებული, დღემდე ბოლო 3 წლის განმავლობაში რაც განხორციელებია, ფიზიკა, მათემატიკა საჯარო სკოლიდან 51 საჯარო სკოლის მოსწავლეების რაოდენობა უფრო მეტია, ვიდრე დანარჩენი სკოლის მოსწავლეები. ყოველთვის აქტიურები არიან. ხო, არ ვიცი რა რით გამომდინარეობს, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ თუ მაგალითად ერთ-ერთ საჯარო სკოლიდან ყავდა 20 მოსწავლე 3 წლის განმავლობაში, ფიზიკა, მათემატიკიდან ყავდა 22 მოსწავლე. შესაბამისად, ამანაც გააკეთა აქცენტები, რომ აი ერთი მთავარი არგუმენტი ჰქონდა, რომ პროექტის ასაზრდით ჰქონდა შეხება და მეორე ეს ხალხი არის ისინი, რომლებიც ერთ პროექტში აუცილებლად ერთი ფიზიკა, მათემატიკის სკოლის მოსწავლე მაინც არის. შესაბამისად, ჩვენ ამ ხალხს ძალიან დიდ პატივს ვსვენთ და ამით ვამბობთ, რომ ჩვენ როდესაც შევუზღუდეს ასე ვთქვათ პარტნიორების კუთხიდან შევიზღუდეთ და გითხრას რომ ერთი საჯარო სკოლა აარჩიეთ ამ ჩარჩოს ფარგლებში ჩვენ გავითვალისწინეთ ორი ძირითადი ფაქტორი და შევიდით ამ კონკრეტულ საჯარო სკოლაში. თუმცა ამის მიღმა 14 საჯარო სკოლა გვაქვს დასაფარი ქუთაისში, ეს იქნება ნოემბრის ბოლოდან დავიწყებთ, ნოემბრის 28-დან დავიწყებთ და დეკემბრის 20-მდე გეგმავთ რომ უნდა მოვრჩათ. შესაბამისად ნებისმიერი მსურველი რომელიც კი იქნება და დაგვირეკავს შეგვეხმიანება მივალთ იმ სკოლაში რომელიც შეგვეხმიანება. საკმაოდ საინტერესო თემა და მე მგონი სკოლები ძალიან აქტიურები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ აი ასეთი პროგრამები და პროექტები საშუალებას იძლევა არაფორმალური განათლების გზით ბევრად უფრო გაზრდილი თაობები მიაწოდონ უკვე უნივერსიტეტებს და უმაღლეს სასწავლებლებს. გვანცა, როგორი არის სკოლების დამოკიდებულება, როდესაც რაღაც პროექტი ან პროგრამა შედის, როდესაც მათთან მოლაპარაკება გიწევთ და საუბარი აი ასეთ თემებზე, რომ ერთად უნდა დაიწყოთ. რამდენად არიან ისინი ღია და რამდენად ახერხებენ, რომ სიამოვნებით ჩაერთონ. მე ვიქნები ღია, ეს არის იქნებაც ჩემი პარტნიორებისთვის ესე ვთქვათ, სიახლე, მე უბრალოდ ფაქტს ვიტყვი და არა ჩემს მოსაზრებას ან ემოციურ ბმას არ გავაკეთებ. ეს ფაქტი არის ის, რომ როდესაც პროექტის განხორციელება გვინდა და უკავშირდებით სკოლას, ყველა საჯარო სკოლაზე არ არის საუბარი, არის გარკვეულ ნაწილზე და ეს უმრავლესობას მაინც შეადგენს, არის ძალიან ბევრი კითხვა და ჩვენი მხრიდან იმის მტკიცება რამდენად მნიშვნელოვანია ეს სკოლის მოსწავლისთვის. დღემდე რა ფაქტებიც მაქვს, არ არის გამონაკლისი თითქმის არც ერთი საჯარო სკოლა. უბრალოდ გამონაკლისი თუ რომელიმე საჯარო სკოლა არის, იმიტომ რომ ის უკვე პროცესში არის დამყოფი და მასთან რომ მივედი, მას უკვე ქონდა შეხება ამ საკითხთან და იცის, რაზე არის საუბარი, რა პროფიტი მიიღო მისმა სკოლამ, რა პროფიტი მიიღო სკოლის მოსწავლემ, რამდენად გააქტიურდა რაღაცა საკითხების მიმართ, რამდენად სენსიტიური გახდა, რაღაცა ერთი უნარი, რომელიც დაეხვეწა, მინიმუმ ერთი უნარი მაინც დაეხვეწა, ანუ უკვე ვისაც შეხება ქონდა, მან იცის. და მასთან არ გვიწევს ბევრი საუბარი. თუმცა ამასაც ვერ ვიტყვი რომ არ აქვს შეხება სხვა პროექტებთან. არ ვიცი, ვერ ვიტყვი, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ როდესაც შევდივარ იდეით და ვამბობ, აი 5 საჯარო სკოლაზე მაქვს მარტო გაფრინდა და ეს 5 საჯარო სკოლა არის თქვენ. ანუ გვეუბნება დონორი რომ პირდაპირ აქ სკოლებში შედი, ან ჩვენ ვაკეთებთ შერჩევის პროცესს და ამ პრინციპით რომელ საჯარო სკოლებსთან შეგვიძლია გავიდეთ. ან სჭირდება, ან ჩვენი მოხალისეებიდან გამოვიდნენ, სხვადასხვა კრიტერიუმი გვაქვს რა პროექტია გააჩნია. როდესაც ვიდეოთ რა თქვენ 5 სკოლა, თქვენ 2 სკოლა, თქვენ 1 სკოლა, დიდი ინტერესია, დიდი მომართება, დიდი რაღაცა ესეთი შეხვედრა ამ პროცესს არ აქვს. საბოლოოდ მაინც გვიწევს ჩვენი მხრიდან ყველაფრის ვალდებულების იცება, ხო? კი, იცება. ალბათ რომ ეს არის საჭირო სკოლაში, სკოლისთვის მოსწავლეებისთვის. იცება ერთი. არგუმენტს შეუძლია მოისმინა, მეორე არის ის, რომ უკვე ტექნიკური საკითხებთან თავიდან ბოლომდე მობილიზება გვიწევს ჩვენ. თუ მაგალითად შესაძლებელია რომ 5 სკოლიდან უნდა მივიღო მე განაცხადები და სკოლის დირექციას ვთხოვო, ან დირექტორს რომ კუთხით თუ შესაძლებელია თქვენ გააკეთოთ მობილიზება, საქმეზე რომ მიდგება, ჩვენი გასაკეთებელია. სხვადასხვა მიზეზების გამო. ერთი ის რომ აკეთებენ აშელება გააკეთეს აქცენტები იმ უკვე აქტიური ხალხებისთვის არ ჭირდება ეს შენი პროექტი და არ არის მორგებული, ხო, მაგალითად სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭოს ახორციელებდით, ხო? იქ ჭირდებოდა ეს მოსწავლეები, რომელსაც სამოქალაქო პასუხისმგებლობა არც თუ ისე მაღალი აქვს.
მაგრამ სკოლიდან მოდიოდა უფრო შედარებით მაღალი ესე ვთქვათ კოეფიციენტი, ვისაც აქვს სამოქალაქო პასუხისმგებლობა. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ჩვენს გვაწყობს რომ ჩვენ ვიყოთ მართვის სათავეში და ჩვენ თვითონ განსაზღვროთ, მივიღოთ, გავაკეთოთ გასაუბრება, თუმცა ყოველ პროცესში ჩვენ ვაქცევთ ყურადღებას რეკომენდაციებს, ყოველ ეტაპზე ჩვენ საქმის კურსში ვაყენებთ და კურსში ვაყენებთ სკოლის დირექციას, დირექტორს, მასთან ვისაც გვაქვს შეხება, ეს არის ურთიერთშეთანხმებული საკითხი და ის საკითხები, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა განვახორციელოთ ეტაპობრივად ჩემთვის პროცესში, აუცილებლად არის შეთანხმებული დირექციასთან. თუ მას მისი მოსაზრება დამოკიდებულება აქვს, ჩვენ გვაქვს დიალოგი და გვაქვს დიალოგი, თუ ეს ექვემდებარება ჩასწორებებს და მიზანს ავწდებით, შეგვიძლია რაღაც დირექტივები შევიტანოთ, მაგრამ ჩვენ მთავარი მიზანი და ამოსავალი წერტილი არის ის, რომ პროექტის მიზანს ვუპასუხოთ. ეს სკოლის 7 მოსწავლე, სკოლის 7 ესე ვთქვათ, მშობელი ამ შემთხვევაში შევარჩიეთ ზუსტად იმიტომ, რომ გავითვალისწინეთ რიცხვიდან გამომდინარე ის, რომ შეიძლება არ ყოფილიყო დიდი აქტივობა და 7 მშობელი ერთ საჯარო სკოლიდან სრულიად შესაძლებელი არის და ექვემდებარება ლოგიკას, რომ მოვიდეს, ერთი ეს, მეორე რომ 7 მშობელი და 7 მოსწავლე ერთად, იმიტომ რომ ეს არის ორი სხვადასხვა თაობა და ორი სხვადასხვა თაობისთვის განათლების სისტემაში გამოწვევები არის სულ სხვადასხვა. სკოლის მოსავლისთვის თუ გამოწვევა არის მაგალითად 5 წუთიანი შესვენება გაკვეთილებს შორის, მშობლისთვის ეს გამოწვევა საერთოდ არ არის. მშობლისთვის შეიძლება გამოწვევა განათლების ასე ვთქვათ კუთხით იყოს ის, რომ სკოლამ საგნის განათლებასთან ერთად მაგალითისთვის ვამბობ, მისცეს მოსწავლის რაღაცა უნარჩვევები, რომელიც დღეს საჭიროა მაგალითად ქუთაისში დასაქმებისთვის. ის უნარჩვევები, რომელიც მოამზადებს ახალგაზრდას უნივერსიტეტში შესასვლელად. ეს შეიძლება იყოს მისი გამოწვევა. ჩვენთვის როგორც არასამთავრობოს, ჩვენთვის შეიძლება მაგალითად კიდე სხვა გამოწვევა მოვიტანოთ. ამიტომ ამ პროექტში ჩავთეთ ჩვენ სხვადასხვა ასაკობრივი ზღვარი და ვნახავთ, რომ პირველ რიგში საბაზისო თემებს მივაზვით, ვთვლით, რომ ის თემები, რომელიც შემოვიტანეთ, აუცილებელია იცოდეს პირველი ეტაპისთვის ამ პროგრამაში მონაწილეებმა, შემდეგ დავიცავთ სხვა ეტაპზე გადასვლას და ეს მეორე ეტაპი ზუსტად მოგცემს იმის საშუალებას, რომ ორი სხვადასხვა თაობის ადამიანმა თავის მოსაზრებები გაცვალოს, დაინახოს პრობლემა თუ გამოწვევა კონკრეტული ჭრილიდან, მიდგომებით ხერხები აღმოფხვრის კუთხით ერთად გაიარო და ამაში იყოს გათვალისწინებული მშობლის და მოსწავლის მოსაზრება, რადგან მშობელი და მოსწავლე არის ძირითადი შემადგენელი ნაწილი ამ განათლების, ასე რომ ეს სხვადასხვა ასაკობრივი ზღვარი სწორედ ამ მიზნის შემოღებად ამ პროცესებში. საკმაოდ საინტერესო პროგრამაა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მასში მონაწილეობას მიიღებენ დიდი სიამოვნებით ორივე თაობის წარმომადგენლები. ყველაზე მთავარი ალბათ ამ მონაწილეების აქტიურობა, ჩართულობის სურვილი და მონაწილეობის დროს სწორად გააზრება არის იმიწოდება გინდოდათ თქვენ. ამიტომაც წარმატებას გისურვებთ. ბელა შალამბერიძე და გვანცა თოთაძე ჩვენი სტუდიაში დღეს. დარწმუნებული ვარ, რომ ისიამოვნებთ, დარწმუნებული ვარ, რომ გაიცანით ის პროგრამა, რომელშიც მონაწილეობის მიღება უკვე შესაძლებელია. თამარ ბექა აუცილებლად მოკლედ ჩაგვერთეთ და გვესაუბრეთ იმის შესახებ, როგორი იყო დილის გადაცემა დღეს და რამდენად საინტერესო ჩაიარა მან თქვენთვის.